საქართველოში ენერგეტიკული ბაზრის ლიბერალიზაციის პროცესი დაწყებულია, თუმცა იმისთვის, რომ რეფორმა რეალურად ამოქმედეს, რიგის საკანონმდებლო აქტებია მისაღები. მათ შორის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ენერგეტიკისა და წყალმომარაგების სექტორში კონკურენციის შესახებ საკანონმდებლო ბაზის ჩამოყალიბების ეტაპები. ენერგეტიკული ბაზრის ლიბერალიზაცია ბაზარზე კონკურენციის გაზრდასა და ამ გზით მომხმარებელთა კეთილდღეობას უზრუნველყოფს. ამიტომ საინტერესოა, რა ეტაპზეა ახლა ენერგეტიკისა და წყალმომარაგების სექტორში კონკურენციის შესახებ საკანონმდებლო ბაზის ჩამოყალიბების პროცესი. ამ თემით ახლა ჩემი თანაწამყვანი ბაქარ ფალავანდიშვილი გააგრძელებს სტუდიაში საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის იურიდიული დეპარტამენტის დირექტორთან ერთად საუბარს. დღეს ბიზნეს სტანდარტის სტუმარია სალომე ჯანელიძე. მე კი ხვალამდე გემშვიდობებით, შეხვდებით ერთმანეთს პარასკევს 17 საათზე. ბაქარ, მოგესალმებით. მოგესალმებით, მამობა. მოგესალმებით. ჩვენი დღევანდელი საუბრის თემა გახლავთ ელექტროენერგეტიკული ბაზრის ლიბერალიზაცია. ამ საკითხთან დაკავშირებით ახლახანს იქნა, ასე ვთქვათ, დაანონსებული ენერგეტიკული ბირჟის ამოქმედება, თუმცა ეს საკითხები კვლავ გადაიდო, ასე ვთქვათ. მრავალი წელია, 2019 წლიდან იქნა მიღებული კანონი, ახალი კანონი ენერგეტიკისა და წყალმომარაგების შესახებ, რომელმაც მათ შორის გაითვალისწინა ამ ბაზრისათვის მანამდე ერთის მხრივ შეიძლება არაჩვეული, თუმცა ახლა უკვე მნიშვნელოვნად აღიარებული თემატიკა, რაც არის კონკურენცია. ამ საკითხებთან დაკავშირებით ჩემი დღევანდელი სტუმარი არის სალომე ჯანელიძე, სემეკის იურიდიული დეპარტამენტის დირექტორი, რომელთანაც მინდა გადავიდე შეკითხვით. გამარჯობა სალომე, პირველ რიგში. სალომე, დიდი ხანია ეს რეფორმები, რაც გულისხმობს ენერგეტიკული ბაზრის ლიბერალიზაციას მიმდინარეობს. რომ გითხრა მოკლედ, ასე ვთქვათ, ა, რას გულისხმობს ლიბერალიზაცია განსაკუთრებით ფასებთან მიმართებით და ბ, რა ეტაპზე არის ახლა ეს პროცესი? როგორც მოგეხსენებათ, საერთოდ ეს რეფორმა გამოიწვია საქართველოს ევროპულმა მისწრაფებებმა და იმ ვალდებულებებმა, რაც ავიღეთ ასოცირების ხელშეკრულებით და შემდგომში უკვე ენერგეტიკულ გაერთიანებასთან მიერთების სოქმით. ლიბერალიზაცია ზოგადად იმას გულისხმობს, რომ ენერგეტიკული ბაზრები, როგორც საბითუმო, ასევე რა თქმა უნდა საცალოც, უნდა გახდეს კონკურენტული. ანუ ფასები არ უნდა დგინდებოდეს მარეგულირების მიერ, არამედ მას უნდა განსაზღვრავდეს მოთხოვნა და მიწოდება ესე მარტივად, რომ თქვათ. შესაბამისად, აუცილებელია, რომ მოხდეს დერეგულირება ფასების, უკვე გაიხსნას ფასრები, სადაც მხარეები შეძლებენ, რომ ერთმანეთს თავისუფლად შესთავაზონ პროდუქტი და ფასიც ამის შესაბამისად ჩამოყალიბდეს, და უკვე როდესაც საბითუმო ბაზარზე გვექნება კონკურენცია, თავისთავად საცალო ბაზარზეც გახდება მიწოდება კონკურენტული. დღეს უკვე ეს ასეც არის, ანუ თეორიულად შეიძლება, რომ ყავდეს მიმწოდებლები, რომლებიც შეთანხმებულ ფასად მიაწვდნენ ან ელექტროენერგიას მომხმარებლებს. იგივე პროცესი განვითარდება ბუნებრივ გაზშიც, ოღონდ ცოტა უფრო მოგვიანებით, თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ ჯერ კიდევ არ გვაქვს ჩვენ ბირჟა გახსნილი, დღეს მიმწოდებლები საცალო ბაზარზე არ ყავს. სალომე, ახსენე კონკურენცია, ასე ვთქვათ, და კონკურენციის გააქტიურება აი ამ ბაზარზე, ელექტროენერგეტიკის ბაზარზე. კონკურენციული პროცესის ძირითადი, რატომ გვინდა საერთოდ კონკურენციული პროცესი? რამდენიმე მიზეზი არსებობს. პირველი ის, რომ კონკურენციული პროცესი ეხმარება იმას, რომ ბაზარმა მომხმარებლებს შესთავაზოს უფრო კონკურენტულ ფასად ან ნაკლებ ფასად პროდუქტი, უფრო ხარისხიანი პროდუქტი, იყოს მეტი არჩევანი მაგალითად ამ კონკრეტულ ბაზარზე. აი ამ განზომილებების მიხედვით, მაგალითად ფასის, მაგალითად არჩევანის მიხედვით, აი უფრო კონკრეტიკა თუ შეიძლება გთხოვო მომხმარებელთან მიმართებით, აი კონკურენციის ამ განზომილებებზე რა შეიძლება ველოდოთ მაგალითად აი ამ ახალი სისტემის პირობებში? ძალიან კარგი კითხვა, ბაქარ. ზუსტად მომხმარებლის მიერ არჩევანის გაკეთების შესაძლებლობა არის ერთ-ერთი ქვაკუთხედი ამ რეფორმის და რასაც გვინდა რომ მივახციოთ. მას შემდეგ, რაც ბაზარზე გაჩნდებიან უკვე თავისუფალი მიმწოდებლები, მათ ექნებათ იმის საშუალება, რომ შესთავაზონ ყველა მომხმარებელს, გაუკეთონ შეთავაზება, სადაც მითითებული იქნება პროდუქტი, რასაც მიაწვდიან თავისი ფასით და ყველა სხვა პირობებით. ეს ყველა შეთავაზება იქნება განთავსებული კომისიის მიერ შექმნილ
შექმნილ სპეციალურ პორტალზე. დღეს უკვე არსებობს ეს პორტალი, თუმცა გაშვებული არ არის, რადგან მიმწოდებელი არ ყავს ბაზარზე. ძალიან ისეთი მომხმარებელზე მორგებული და მარტივად აღსაქმელი პორტალია. მომხმარებელი შევა, შეძლებს, რომ ძალიან ეფექტურად შეადაროს ის შეთავაზებები, რაც კი არსებობს მის მიმართ და უკვე გააკეთოს არჩევანი და ამ პორტალის მეშვეობითვე შეიძლება, რომ შეიცვალოს მიმწოდებელი და მაქსიმუმ 3 კვირის ვადაში მას ეყოლება უკვე ახალი მიმწოდებელი. გასაგებია. და საინტერესო არის, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი დაზუსტება იყო ჩემი აზრით იმის გამო, რომ ეს რეფორმა არ არის მხოლოდ ასე ვთქვათ მსხვილი საწარმოებისთვის ან საბიტუმო შემსყიდველებისთვის, არამედ მას რომ პირდაპირ ეფექტი ექნება მომხმარებლებზე. სალომე, ერთ-ერთი აუცილებელი ელემენტი იმისათვის, რომ კონკურენციული პროცესი იქნას უზრუნველყოფილი აი ამ ბაზარზე, არის ენერგეტიკული ბირჟა. როგორც შესავალში ვახსენე, ბირჟის ამოქმედება რამდენჯერმე გადაიდო, მათ შორის უნდა ოქტომბერში, სექტემბერში უნდა ამოქმედებულიყო. რომ გვესაუბრო ბირჟის რაობზე, ასე ვთქვათ, ახლა რა ეტაპზე არის? როგორც ვთქვი, ტესტირების რეჟიმში იყო, ასე ვთქვათ, ბირჟა, ამის გამოსასწორად თუ ვთქვათ, როგორ იმუშავებდა. თუ შეგიძლია, რომ გაგვიფხვლო აი დაახლოებით ამ ტესტირებებმა რა აჩვენა და სამომავლო პერსპექტივა როგორი არის მისი ამოქმედების? ბირჟა არის ის პირი, რომელსაც უკვე გააჩნია ლიცენზია, როგორც დღიური ბაზრის ოპერირებაზე, ასევე დღით ადრე ბაზრის ოპერირებაზე. ამასთანავე ასევე უნდა აღინიშნოს, რომ ყავს საბალანსო და დამხმარე მომსახურებების ბაზრის ოპერატორის და ძალიან მნიშვნელოვანია და სხვანაირად წარმოუდგენელიც, რომ ბირჟის ამოქმედებასთან ერთად აუცილებლად უნდა ამოქმედდეს საბალანსო ბაზარიც. ეს ყველაფერი თავისთავად ერთდროულად უნდა განხორციელდეს. ნამდვილად თავიდან იყო დაგეგმილი ჯერ კიდევ 2021 წლის იულის უნდა გახსნილიყო ბაზრები, თუმცა გარკვეული გარემოებების გამო, იმიტომ რომ არ იყო სახეზე ბაზრის მონაწილეების სათანადო მზაობა, მიღებულ იქნა გადაწყვეტილება გადავადებაზე და უკვე რამოდენიმეჯერ განმეორდა ეს პროცესი ბოლოს 1 სექტემბერს იყო, თუმცა დღეისთვის დაგეგმილია, რომ ბაზარი უნდა გაიხსნას 2023 წლის 31 მარტისთვის. ტესტირებები მიმდინარეობს მთელიან პერიოდის განმავლობაში, მოსამზადებელი სამუშაოები არ გაჩერებულა, ტესტირებების შედეგად დაჩვენა დაახლოებით რა ფასზე შეიძლება იყოს ლაპარაკი ბირჟის გახსნის შემდგომ, თუმცა უნდა ითქვას, რომ ჩვენი ევროპელი კოლეგები ყველა გვეუბნება, რომ ამ მონაცემებს ბოლომდე უნდა ეხნობით. მაგალითად, თურქეთის შემთხვევაში 10 წელი ხდებოდა ბაზრის ტესტირება, მაგრამ საერთოდ განსხვავებული შედეგი აჩვენა გახსნამ, იმიტომ რომ არავის არ უნდა თავისი რეალური სტრატეგიების განხილვა, რასაც ადგილი ექნება. თუმცა ტესტირებები ნამდვილად აჩვენებს იმას, რომ უფრო მეტია არის ცოდნა და ასე ვთქვათ საუბა მონაწილეების მხრიდან, ტექნიკური პრობლემები პრაქტიკულად თქმის აღარ არსებობს და ნამდვილად ვართ მზად იმისთვის, რომ ბირჟა გავხსნათ და საბალანსო ბაზარის გავხსნათ 31 მარტისთვის. სალომე, მინდა ვიკითხო სემეკის როლზე, ვთქვათ, ბაზრის მონაწილეების მონიტორინგის პროცესში. როგორც ვიცით, ერთ-ერთი წუხილი, რაც შეიძლება გამოითქვა, ასე ვთქვათ, სხვადასხვა ბიზნესის მხრიდან, შეხება იმას, რომ ხომ არ არის ისეთ პატარა ბაზარზე, როგორიც საქართველო არის მაგალითად, რისკი ბირჟაზე გარკვეული ტიპის, ნუ ასე ვთქვათ, მანიპულირებული მანიპულაციებისა ფასზე მოქმედების მიზნით. ამ კუთხით რა როლი გააჩნია მაგალითად სემექს ამ შემთხვევაში, აი მონიტორინგის კუთხით, რომ აღკვეთილ იქნას ესეთი შემთხვევები და ბაზარზე არ იქნას დაშვებული აი ამ ტიპის შარევები, რაც ვთქვათ, არ შეესაბამება რეალურ ეკონომიკურ მიზანს? ნამდვილად, სადაც ბაზარი იხსნება, იქ ყოველთვის ჩდება იმის რისკი, რომ ვიღაცა არაკეთილ სინდისიერად მოიქცევა და შეეცდება, რომ რაღაცა მანიპულაცია განახორციელოს ბაზარზე. სწორედ ამიტომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფუნქცია, რაც გაუძლიერდა სემექს რეფორმების შედეგად, არის ბაზრის მონიტორინგის ფუნქცია. ჩვენ სპეციალური დეპარტამენტი შევქმენით, აღჭურვეთი სათანადო კადრებით, უკვე არაერთი ტრენინგი და უკვე აქეთ ატრენინგებენ სხვებს, ისე არიან მომზადებულები, გვაქვს სპეციალური პროგრამული უზრუნველყოფა და პრაქტიკულად ყოველ
ყოველწუთიერ კონტროლს განახორციელებთ ბაზარზე. ეს ვფიქრობ, რომ მინიმუმამდე დაყავს ამას ყველაფერს რისკი, რომ რაიმე მანიპულაცია განხორციელდება. გარდა ამისა, ჩვენ უკვე მოვახდინეთ, რემიტის რეგულაცია არის ესეთი ევროპულის, რომელიც სწორედ ბაზარზე მანიპულაციების თავიდან აცილებას ისახავს მისნად. ამის ტრანსპოზიცია უკვე გავაკეთეთ ჩვენს კანონმდებლობაში და შესაბამისად ვფიქრობ, რომ აბსოლუტურად მზად ვართ იმისთვის, რომ ყველანაირად თავიდან ავირიდოთ რაიმე მცდელობაც კი მანიპულაციის. Salome, ერთი დაზუსტება მინდოდა. Როცა ვსაუბრობ ბაზრის ლიბერალიზაციაზე, ეს იმას ნიშნავს, რომ ფასები დადგინდება ბაზარზე, ასე რომ ვთქვათ. ხომ არ ფიქრობ, ვთქვათ, ახლა რეგულირების პირობებში და შემდგომში, როდესაც ბაზრის ლიბერალიზაცია მოხდება სრულად, ხომ არ არის რისკი, რომ მაგალითად მოწყვლადი ჯგუფებისათვის გაიზარდოს ელექტროენერგია, და თუ არსებობს ასეთი რისკი, რა შეიძლება ან გაკეთდეს ანკეტება ამ რისკის დაზღვევისათვის? ზოგადად ევროპული გამოცდილება გვაჩვენებს, რომ მოკლევადიან პერიოდში, როდესაც ბაზარი იხსნება, შეიძლება ამას მოყვეს ფასების ზრდა. თუმცა ამისთვის ჩვენ გვაქვს ძალიან ეფექტიანი დაცვის მექანიზმი, განსაკუთრებით მოწყვლადი და ასევე პრინციპში ნებისმიერი საყოფაცხოვრებო მომხმარებლისთვის და ასევე მცირე საწარმოებისთვისაც. კერძოდ, ჩვენ გვაქვს კანონით გათვალისწინებული უნივერსალური მიმწოდებლის ცნება, რომელსაც აქვს ვალდებულება, რომ მომხმარებლებს მოემსახუროს ხელმისაწვდომი გამჭვირვალე ფასად. ამ ფასს ადგენს კომისია, თვითონ ბაზრის დიზაინშიც კი, საბითმო ბაზრის დიზაინშიც ისე არის უკვე გათვალისწინებული, რომ არის სპეციალური მექანიზმები ჩადებული, რომელიც უზრუნველყოფს, რომ უნივერსალური მიმწოდებელი მომხმარებელს მოემსახურება ხელმისაწვდომ ფასად. აქედან გამომდინარე იმის შიში, რომ მოწყვლად ჯგუფებს და დაუცველებს რაიმე გადასახადთან დაკავშირებით პრობლემა შეიქმნება, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს შიში უსაფუძვლოა. ხელმისაწვდომი ფასი რას გულისხმობს ამ შემთხვევაში? ეს არ არის დირექტივით განმარტებული, ყოველი ქვეყნისთვის გამოითვლება. ზოგადად ითვლება, რომ ენერგეტიკული სიღატაკე არის, როდესაც 10%-ზე მეტს, როდესაც ხარჯავს მომხმარებელი ენერგიაზე, ამას მიიჩნევენ ხოლმე. ჩვენს შემთხვევაში საქართველოს რეალობას უნდა მოვერგოთ და ამიტომაც ყველა საყოფაცხოვრებო მომხმარებლისთვის დღეს რაც გვაქვს ფასი, ითვლება, რომ ეს არის ხელმისაწვდომი ფასი, რომელიც ამავდროულად უზრუნველყოფს, რომ კომპანიებმა ბუნებრივად თავიანთი დანახარჯები ამოიღონ. გასაგები. Salome, მინდა ამავე თემასთან დაკავშირებით მომხმარებლის გადმოსახედიდან ვისაუბრეთ უკვე, თქვათ, ინვესტორის გადმოსახედიდანაც შევხედოთ ამ რეფორმებსაც დასრულდა და რაც უნდა ჩაიშვას, ასე თქვათ, საბოლოოდ. იყო გარკვეული 2017 წელს გაუქმდა თუ არ ვსდები ეგრეთ წოდებული გარანტირების შესყიდვის PPA ხელშეკრულებები, რომლითაც ინვესტორი სახელმწიფოსთან აფორმებდა და სახელმწიფო კესრულობდა ვალდებულებას გარანტირებულ ფასად გარკვეული წლების მანძილზე შეესყიდა ინვესტორისგან ელექტროენერგია. ეს ინვესტორის მომხიბლელი პირობა იყო ალბათ თავის დროზევე, თუმცა ის გაუქმდა, როგორც ვიცი, ახლახანს შემოღებული იქნა გარკვეული ახალი მექანიზმი და ამასთან მთავრობის მიერაც. თუმცა აი თავისუფალი ბაზარზე ფასის თავისუფალი ფორმირების პირობებში, როდესაც ინვესტორს უკვე აღარ აქვს ასე თქვა გარანტია იმისა, რომ იგი დანახარჯებს ამოიღებს, აი ამ რისკთან დაკავშირებით რა შეიძლება თქვა პასუხის კუთხით? აი ზუსტად ქერაც ახსენეთ ეს ახალი მექანიზმი, რაც დაანონსა მთავრობამ, ეს გულისხმობს ფასთა შორის ხოლობის ხელშეკრულებების გაფორმებას, ეგრეთ წოდებულ CFT ხელშეკრულებებს ვეძახით. ესეთი ხელშეკრულებების გაფორმებას ინვესტორებთან და თავის მხრივ ამის შედეგად ინვესტორს შეიძლება, რომ გაყიდოს თავისი მიერ გამომუშავებული ელექტროენერგია ბაზარზე და იმ შემთხვევაში, თუ ამ ბაზარზე მიღებული ფასი იქნება გარკვეულ ფასზე უფრო ნაკლები, ის შესაბამისი სხვაობის ანაზღაურებას მიიღებს სახელმწიფო ბიუჯეტიდან საბოლოო ჯამში, ან კონკრეტულად ერთ-ერთი სახელმწიფო საწარმოსგან, ასე ვთქვათ. აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ ეს რეფორმა ზუსტად იმისთვის კეთდება, რომ ინვესტორები მოვიზიდოთ, დღეს საქართველოში რეალური ფასი ელექტროენერგიის შეიძლება ვთქვათ, რომ არ ვიცით, იმიტომ რომ ძილად რეგულირებული არის სექტორი და ამიტომ გვინდა, რომ დავადგინოთ, პროსტორას ნახოთ რა არის რეალური ფასი და ზუსტად ეს მექანიზმი გვინდა გამოვიყენოთ ინვესტორებს მოსაზიდად საქართველოში. მადლობა პასუხისათვის. Salome, ჩვენი ბაზარი შედგება არამხოლოდ შიდა გენერაციის წყაროებისგან, არამედ მნიშვნელოვანი წილი ალბათ არის იმპორტის და მეთახმები. შეეხება თუ არა ამ ეტაპზე არსებული რეგულირება წესები იმპორტიორებს, ასე ვთქვათ, ელექტროენერგიის, და მათზეც იგივე თამაშის წესები გავრცელდება თუ არა, მაგალითად რაც შიდა გენერაციის წყაროებს?
ზოგადად შეიძლება ითქვას, რომ ყველასთვის თვად ერთნაირი არ არის თამაშის წესები, გამომდინარე იქიდა, რომ ყავს ელექტროსადგურები, ვისაც აქვს დაკისრებული სახელმწიფოს მიერ გარკვეული ვალდებულებები და მათ მიერ ცოტა სხვანაირად ხდება ელექტროენერგიის რეალიზება, მათვისაც PPA, რაც თქვენ ახსენეთ, აქვთ გაფორმებული ცოტა სხვანაირი წესები ეხება, თუმცა რა თქმა უნდა, ახალი კანონმდებლობა შეეხება ყველას, მათ შორის იმპორტიორებსაც. კონკრეტულად იმპორტის ინტეგრაცია, როგორ მოხდება ელექტროენერგეტიკის ბაზარზე, ამასთან დაკავშირებით ჯერ კიდევ რაღაც დაზუსტებები მიმდინარეობს საკანონმდებლო და კანონქვემდებარე აქტებში და ზუსტად პასუხს უკვე ამის შემდეგ შემეძლება რომ გაგცეთ შემდეგ გადაცემაში. გასაგებია. კეთილი. სალომე, ბოლო კითხვა პრინციპში და ჩვენ უკვე დასასრულისკენ უნდა წავიდეთ გადაცემის. კონკურენციასთან დაკავშირებით მესმის რომ ეს ახალი საკითხი არის მთლიანად და საკანონმდებლო ჩარჩოს ეხლა შეიქმნა, თქვენ უამრავი საკანონმდებლო აქტი მიიღეთ აი ამ მიმართულებით სამოქმედოდ, ხომ არ არის ახლა მაგალითად რაიმე кейსები კონკურენციის მიმართულებით, რაც თქვათ მომხმარებლებზე პირდაპირ ეხება სემეკში, თქვათ აი ამ ახალი კანონმდებლობიდან გამომდინარე? დღესდღეობით ესეთი кейსი ნამდვილად არ გვაქვს. იყო ერთ-ერთი განაცხადი წარმოდგენილი, თუმცა არა მომხმარებლის მიერ, არამედ ბაზრის მონაწილე ერთ-ერთი სუბიექტის მიერ. საბოლოოდ მან დაითხოვა თავისი განაცხადი და დღეს კონკურენციასთან დაკავშირებული წარმოება კომისიაში არ მიმდინარეობს. გასაგებია. კეთილი. უღრმესი მადლობა გადაცემაში სტუმრებისათვის. სტუმრებისათვის ჩვენ უნდა დავასრულოთ გადაცემა. ჩემი სტუმარი იყო დღეს სალომე ჯანელიძე, სემეკის იურიდიული დეპარტამენტის დირექტორი. ჩვენი საუბარი შეეხებოდა ენერგეტიკული ბიზნესის ლიბერალიზაციას. ნახვამდის, კარგად ზანდებოდეთ.